თბილისიდან სულ რაღაც 3 კილომეტრში სოფელ ვეჯინში მდებარე ტურისტული ობიექტი ვილა ვეჯინი უკვე ერთი წელია არაერთი ადამიანისთვის განტვირთვისა და დასვენების გამორჩეულ ლოკაციად იქცა. როგორია ვილა ვეჯინში დასვენებაზე მოთხოვნა ადგილობრივი თუ უცხოელი ვიზიტორებისგან და როგორ ემზადება ტურისტული ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის ეს ობიექტი? ამდე სხვა თემებზე სასაუბროდ ქალების ნარატივის ეთერში ვილა ვეჯინის დამფუძნებელი თათია გაბისიანი გვერდდება. მოგესალმები თათია. გვისალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ერთი წელია უკვე რაც ოპერირებს ვილა ვეჯინი. როგორი არის 2023-ს რომ შეეჯამეთ და პრინციპში ეს ერთი წელიც, იმიტომ რომ თქვენთვის რაღაცა ეს შეჯამების თვალსაზრისით სიმბოლურია ეს პერიოდი. როგორი იყო დატვირთვა, რამდენად მზარდი იყო და ზოგადად ასე ვთქვა შედეგები რა არის ხელშესახები აი ამ ერთწლიან პერიოდში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ამ განვლილ ერთ წელს, იყო ძალიან საინტერესო და დატვირთული ერთი წელი ვილა ვეჯინის სივრცისთვის. მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის შემქმნელებისთვის ცოდნის და გამოცდილების დაგროვება თუ გაღრმავების თვალსაზრისით, რაც სერვისის გამარჯვებისებაზე აისახება პირველ რიგში. მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდით იმისთვის, რომ ვილა ვეჯინის სივრცე გამხდარ იყო კიდევ უფრო მეტად მიმზიდველი, უფრო მეტად დახვეწილი და კომფორტული ჩვენი სტუმრისთვის, რადგან ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ სივრცე იყოს სრულფასოვანი დასვენების ადგილი ყველა ადამიანისთვის. ალბათ აქედან გამომდინარეობს მაღალი მოთხოვნაც გახსნის დღიდან საკმაოდ მაღალი იყო დაინტერესება ჩვენი სივრცის მიმართ და მთელი წლის განმავლობაში ძალიან მაღალი იყო ინტერესიც და მოთხოვნაც. რა ინფრასტრუქტურა ერთიანდება დღეს ამ სივრცეში და რა ტიპის მომსახურებას თავაზობთ თქვენს დამსვენებლებს? სივრცეში გვაქვს ორი ნაგებობა, ორი მთავარი ნაგებობა, რომელიც ერთი არის განკუთვნილი ორი ადამიანისთვის, მეორე ექვსი ადამიანისთვის. გარდა ამისა, სივრცეში გვაქვს საუნას ნაგებობა, გვაქვს ორი ტიპის ჯაკუზი, რომელთანაც ინდივიდუალურად აქვთ წვდომა ნაგებობის დამსვენებლებს. გარდა ამისა, ახალი ნაგებობა დაგვემატა გარე სივრცეში, ეს არის სამზარეულოს ნაგებობა, საიდანაც უკვე შევძლებთ, რომ კვები სერვისი უზრუნველყოთ ჩვენი სტუმრებისთვის. ახლა უკვე არამხოლოდ უგემრიელესი ღვინის დაგემოვნება შეიძლება ჩვენ სტუმრებს ჩვენ სივრცეში. გასტროტურიზმის შტრიხებით შემოგაქვს თუნდაც იგივე ღვინის მაგალითი? ვცდილობთ, მარანი თავიდან მექონდა გახსნის დღიდან, რომელიც საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობდა სტუმრებში, ახლა უკვე შეეძლებათ მათ, რომ მათთვის დასურველი კერძი შეუკვეთონ. კი ბატონო, ვინ ირჩევს დღეს ვილა ვეჯინს, ვინ არიან თქვენი ძირითადი მომხმარებლები და ეს სტატისტიკა, ასე ვთქვათ, რამდენად მზარდია სეზონურობიდან გამომდინარე თუ აბსოლუტურად ყველა სეზონზე შეგვიძლიათ ვთქვათ, რომ დატვირთვით მუშაობს ტურისტული ობიექტი? ვილა ვეჯინის სივრცე იდეალური არჩევანია ადამიანებისთვის, რომლებსაც გადატვირთული ყოველდღიურობა აქვთ, თან ძალიან კომფორტული მისასვლელია გამომდინარე იმედა, რომ სულ რაღაც 3 კილომეტრში ვართ დედაქალაქიდან და მინიმალურ დროში ადამიანები ხვდებიან სრულიად განსხვავებულ სივრცეში, სადაც უნიკალური გარემო არის და ყველა პირობა შექმნილი იმისთვის, რომ მართლა კომფორტულად დაისვენონ დამღლელი კვირის შემდგომ. რაც შეეხება რას ვთავაზობთ მომხმარებელს ამ ეტაპზე, ეს არის მომხმარებლის მომართვიანობის გაზრდა, სავარაუდოდ იგეგმება გაზაფხულის-ზაფხულის პერიოდში, სადაც კიდევ უფრო მეტად დაინტერესება მოდის გარე სივრცეზე, რომელიც იქნება სრულად ათვისებული. თუმცა ვიტყვი, რომ მთელი წლის განმავლობაში მაღალი იყო მომართვიანობა. მომართვიანობა და ინტერესი მაღალი იყო სამთრის პერიოდში, რასაც ალბათ განაპირობებს ის პირობები, რაც შექმნილია ჩვენთან, რაც უზრუნველყოფს წლის ნებისმიერ პერიოდში, ნებისმიერ დროს მაქსიმალურად კომფორტულ დასვენებას ადამიანებისათვის. რა სეგმენტზე ხართ ძირითადად ორიენტირებული და ეს ერთწლიანი ოპერირებისგან გამომდინარეც რომ განსაზღვროთ, ძირითადად თუნდაც გეოგრაფიული არეალიდან გამომდინარე, ვინ არიან თქვენი ძირითადი სტუმრები? თავდაპირველად გახსნის დროს გეგმავდით და ფიქრობდით, რომ ძირითადად ალბათ გარშემო ახლომდებარე ადგილებიდან გვესტუმრებოდნენ ადამიანები, იქნებოდა თბილისი, რუსთავი, თუმცა ჩვენა გასაკვირად ერთ-ერთი პირველი სტუმრები იყვნენ აჭარიდან და საკმაოდ შორი რეგიონებიდანაც ხშირად გვესტუმრობენ და ხშირად გვესტუმრობენ უცხოელები, რომლებიც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო და გასაოცარ ინფორმაციას გვეუბნებიან, რომ უშუალოდ ვილა ვეჯინის სივრცის დასათვალიერებლად ჩამოვიდნენ საქართველოში, რაც იყო ჩვენთვის აღმაფრთოვანებელი ინფორმაცია და კიდევ უფრო მეტად სტიმულის მომცემი. უცხოელების თვალსაზრისით ეს ტურისტების გეოგრაფია როგორ განისაზღვრება? ძირითადად რომელი ქვეყნის წარმომადგენლები ინტერესდებიან ამ ტიპის განთავსების ობიექტებს? ვერ გამოვყოფ ერთ კონკრეტულს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მოთხოვნა იყო ყველა ქვეყნიდან. ევროპა, აზია, ეს თუნდაც კონტინენტურ დონეზე. ორი
ბევრი ფრანგი ყავდა, იტალიელები, დუბაიდან ძალიან ხშირად ყვანან სტუმრები, შესაბამისად ერთ კონკრეტულს ვერ გამოვყოფ. როგორც ხი ხშირი მომართვიანობა არა ერთი ადგილიდან. რა უყვართ? აი ფიდბექს როდესაც გაწლავენ ხოლმე ან რაღაცა რეკომენდაციებს ტოვებენ, რა უყვართ მათ? რა მოწონთ ყველაზე მეტად აი ამ დასვენების ასეთ სივრცეში? გარემო არის მართლაც უნიკალური, რაც ახმთოვანებას იწვევს ყველა დამსვენებელში. გარშემორტყმულია მთლიანად მთებით და ჩაფლულია სიმწონეში და ულამაზესი გარე სივრცე აქვს შენს ნაგებობებს და რასაც პირველივე ჯერზე აღნიშნავენ გარემოთი ახმთოვანების შემდგომ, ეს არის შიდა სივრცე და ინტერიერი. ძალიან დიდი სიყვარულით არის შექმნილი თითოეული დეტალი და მიხარია, რომ ყველა აღნიშნავს და ყველა აღნიშნავს, რომ ეს იწვევს განსაკუთრებულ სიმყუდროვეს და მოწონებას მათში. შესაბამისად, საერთო ჯამში გამოდის, რომ ეს არის სინთეზი ულამაზესი ბუნების, დახვეწილი არქიტექტურის და კომფორტის. ესე რომ, კი ბატონო, რამდენად ხშირად ბრუნდებიან სტუმრები უკან? იმიტომ რომ ეს ბევრი რაღაცის ინდიკატორია. ძალიან ხშირად ბრუნდებიან უკან. აი აბსოლუტური უმრავლესობა, ვინც კი ერთხელ ყოფილა ჩვენთან სტუმრად, უკან ბრუნდება თან არაერთხელ და რაც თავარია, რეკომენდაციას უწევენ ჩვენ სივრცეს თავის უახლოეს ადამიანებში და რეკომენდაციით კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოდის ჩვენთან, ვიდრე რეკლამით, სიმართლე გითხრათ. კი ბატონო. რა ტერიტორიას ფლობთ ამჟამინდელი მიწის ფართობის გათვალისწინებით და რამდენად გაქვთ ამ ეტაპზე სრულად ეს ფართობი ათვისები? ამ ეტაპზე გვაქვს 2000 კვადრატი, თუმცა გეგმავთ გაფართოებას. 2000 კვადრატი საკმაოდ ათვისებული გვაქვს, თუმცა მიმდინარე პროექტების დასრულების შემდგომ სრულად იქნება უკვე ათვისებული მთელი ტერიტორია, გარე სივრცე. რა არის ეს მიმდინარე ტერიტორიები, რომელიც უნდა შეავსოს ეს ფართობი? მოგიყვებით, ეს არის ახალი ტიპის მოსასვენებელი სივრცე, რომელიც იქნება განსხვავებული ტიპის იმ არსებულისგან, რითიც ამჟამად სარგებლობენ დამსვენებლები და ეს ახალი სივრცე უზრუნველყოფს ნებისმიერ ამინჩნებისმიერ დროს გარე სივრცეში კომფორტულ განთავსებას სტუმრებისას. გარდა ამისა, მოიწყო სივრცე შედარებით დიდი წვეულებებისთვის, ეს არის 40 ადამიანზე გათვლილი ლოკაცია, სადაც რომელიც ფიქრობ, რომ იდეალური არჩევანი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ბუნებაში სურს მათთვის მნიშვნელოვანი თარიღის აღნიშნა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ სიამონო სიახლის ზაფხულის პერიოდში, ეს არის აუზის სივრცე, რომლის სამუშაოებიც უკვე დაწყებულია და მაისის ბოლოს აუცილებლად მზად იქნება მომხმარებელთა, მომხმარებლისთვის იქნება უკვე ხელმისაწვდომი. უნდა აღნიშნო ღია კინოთეატრი გარე სივრცეში, რომელიც დიდი ხანია გვინდა რომ მოვაწყოთ, თუმცა გარკვეულწილად გაგვიჭიანურდა ადგილის შერჩევა. ვეძებთ მაქსიმალურად ოპტიმალურ ადგილს, რომ ერთდროულად იყოს თან ძალიან მიმზიდველი და თან ძალიან კომფორტული, თუმცა ამ ზაფხულს აუცილებლად შეირჩევა ლოკაციაც და აუცილებლად ეს სივრცეც დაემატება ჩვენ ტერიტორიას. ან ზაფხულის სეზონისთვის როგორ ემზადებით თქო უნდა მეკითხა, მაგრამ პრინციპში ამ კითხვაზე მე მგონი სრულად გაეცა ხო პასუხი, თუ კიდე რამე დარჩა. იგი აუზი ვახსენეთ, კინოთეატრზე ვისაუბრეთ და დამატებით გარე მოსასვენებელ სივრცეზეც ვისაუბრეთ. რაც უკვე ამ მიმდინარე ზაფხულის სეზონისთვის უკვე იქნება სრულად დამთავრებული. კი ბატონო. და უკვე ასათვისებელ მიწის ნაწილში ეს უკვე სამომავლო განვითარების გეგმა არის, რომელიც ჯერ პირველად განვითარებას რომ მოურჩებით, მერე დაიგეგმება და აუცილებლად განხორციელდება. რას მოიაზრებთ მაინც? ძალიან ბევრი გეგმა და სიურპრიზი იქნება ჩვენი მომხმარებლისთვის, თუმცა ამ ეტაპზე იდეები დამუშავების პროცესშია და მირჩევნია ჯერ სრულად გავიაროთ ყველა იდეა და შემდგომ გავახმოვანოთ. რამდენად მოთხოვნა მზარდიავ ახსენეთ და 8 ადამიანის განთავსება არის ამჟამინდელი თქვენი მოცემულობა, ხო? რამდენად ასე ვთქვათ პროპორციული არის მოთხოვნა მიწოდების? დღევანდელი მაჩვენებლის თან თუნდაც რაც რამოლოდინიც გაქვთ ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით, შეძლებთ რომ ვთქვათ გაუმკლავდეთ მოთხოვნას, თუ იქნება ჭარბი მოთხოვნა? ჭარბი მოთხოვნა იყო გასულ წელსაც, მიუხედავად იმისა რომ ძალიან ახალი გახსნილები ვიყავი და სიმართლე გითხრათ ფიქრობდი, არ ველოდი ესეთ დიდ დაინტერესებას გამომდინარე იქით, რომ ცნობადობის გაზრდას გარკვეული დრო ჭირდება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სანდოობის მოპოვებაც, თუმცა ძალიან ჭარბი მოთხოვნა იყო, რასაც ვერ შარშან ვერ გაუმკლავდით და დარწმუნებული ვარ წელსაც გაგვიჭირდება. სწორედ ამიტომ მოვიაზრებთ სამომავლო განვითარებაში დამატებით ნაგებობას, რომელიც უკვე შედარებით უკეთ უზრუნველყოფს მოთხოვნის დაკმაყოფილებას. კი ბატონო. რა არის თავარი სირთულეები პრინციპში, რაც ამ ერთ წლის განმავლობაში დაგიგროვდათ სათქმელი რის შესახებაც, რაც ტურისტული ობიექტის მართვას უკავშირდება, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება რეგიონს?
სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრი სირთულეა ყოველდღიურად, ძალიან ემოციური იყო თან მით უფრო რომ ახალბედები ვართ, უზომოდ ემოციური ერთი წელი იყო, მაგრამ იმდენად გვიყვარს ეს საქმე, რასაც ვაკეთებთ დამფუძნებლებს და იმხელა სიყვარულს ვდებთ ამ საქმეში, ყველა გამოწვევას პასუხობთ ძალიან დიდი სიყვარულით, ასე რომ ნებისმიერი გამოწვევა არის გადაჭრილი, ისე რომ პრობლემად არ აღვიქვავთ. იგივე თუნდაც ინფრასტრუქტურის ნაწილში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეჩვეული ვართ ყველა პრობლემას, ადგილი რომ შევიძინეთ ზუსტად იქედან ვიცით რასთან გვიწევდა შეჭიდება და გამოყენება. რასთან გიწევთ? ეს ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო არის ამ შემთხვევაში. აი კონკრეტულად ამ მუნიციპალიტეტში რა პრობლემები იდენტიფიცირდება? მთავარი პრობლემა ჩვენ რომ შევიძინეთ ადგილი, მაშინ არც ის ვიცოდით საიდან შეიძლებოდა რომ ქონოდა წყლის მომარაგება, არც ის ვიცოდით როგორ მივიდოდით კომფორტულად ამ ადგილას, იმიტომ რომ საშინელ მდგომარეობაში იყო გზა და არ ქონდა გაზიფიცირება. გზის ნაწილი უკვე პრობლემა აღმოფხვრილია, იმიტომ რომ ნაწილი არის ასფალტირებული. წყლის პრობლემაც ჩვენივე ძალებით აღმოფხარით, რაც შეეხება გაზიფიცირებას, ჩვენ და საბედნიეროდ დაწყებული არის გაზიფიცირება სოფლის, ჩვენ აბსოლუტურად მზად ვართ და აპრილის თვიდან როგორც შეგვიწერნენ, უკვე აქტიურ ფაზაში გადავა და შემდგომ ზამთარს შევხვდებით კიდევ უფრო მეტად, ნუ ჩვენთვის კომფორტულად, მომხმარებლებს არ უგრძნიათ დისკომფორტი, იმიტომ რომ ჩვენ სრულად აღჭურვილი ვართ საიმისოთ, რომ ყველა სეზონზე იყოს კომფორტი მომხმარებლისთვის, მაგრამ ჩვენთვის გაიორდება ბევრად ფილავეჯინის სივრცეში მართვა, იმიტომ რომ გაზი ბევრ ამის გაიოლებს და გაამარტივებს დამფუძნებლებისთვის. კი ბატონო, მიმდინარე სეზონზე რამდენად ასე ვთქვათ დატვირთულობა არის უკვე გამოკვეთილი ჯავშნების რაოდენობიდან გამომდინარე და თუ არის უკვე გრძელვადიანი ჯავშნებიც წამოსული მათ შორის ზაფხულის სეზონისთვის? ზაფხულით დაინტერესება უკვე დაიწყო, გაზაფხულზეც ამდების გამოსვლასთან ერთად შეინიშნება გააქტიურება, თუმცა როგორც გითხარით, მთელი წლის განმავლობაში იმხელა მოთხოვნა იყო ჩვენ სივრცეზე, რომ აი ძალიან აქტიური იყო. ეხლა რა ეტაპზეა დატვირთულობის მაჩვენებელი? რა საკმაოდ მაღალი ახლაც სტუმარს ელოდებიან, ჩვენთან ერთ ვაცილებს და მეორეს ველოდებით მას წინ. დაახლოებით პროცენტული თვალსაზრისით 50-60 ალბათ. კი ბატონო, და ისე მუნიციპალიტეტს მინდა რომ დაუბრუნდეთ და მის პოტენციალს. ეს თუნდაც მცხეთის მაგალითია რომ ვისაუბროთ მის შემოგანენზე და ზოგადად ამ მუნიციპალიტეტზე რა რესურსი აქვს იმისთვის რომ ტურისტები მოიზიდოს, დაინტერესოს და რამდენად ხდება ამ პოტენციალის სრულად ათვისება ამჟამინდელი რეალობის გათვალისწინებით? რესურსი ნამდვილად აქვს, იმიტომ რომ ულამაზესი ადგილია როგორც თქვი და თან ძალიან მარტივად მისასვლელი ძალიან ახლოს არის დედაქალაქთან. ფილავეჯინის გარშემო აკრავს ეროვნული ტყე-პარკი, რომ სადაც არის ტურისტული ბილიკები, პიკნიკის მოყვარულებისთვის და ტყეში ხეტიალის მოყვარულებისთვის არის უნიკალური ადგილი. შესაბამისად დაინტერესებაც ტურისტების თვალსაზრისით ძალიან დიდია ზუსტად ამ ტურისტული ბილიკების და ეროვნული ტყე-პარკის გამო. შესაბამისად რესურსი ძალიან დიდი არის. ჯერჯერობით არ არის ბევრი მსგავსი ობიექტი ჩვენს ტერიტორიაზე და ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება მეტი მსგავსი ტიპის ობიექტი შეიქმნას. იმიტომ რომ ნამდვილად არის რესურსი ამისათვის და ნამდვილად მიმზიდველი ადგილი არის. ანუ ეს ნაწილი მაინც აუთვისებელია ამ სერვისების შეთავაზების ნაწილში და კი ბატონო, ფასები როგორ განისაზღვრება? თუნდაც თქვენს მაგალითზე და რამდენად სხვაობა არის იგივე ვილას და კოტეჯის შემთხვევაში და ზოგადად სერვისის მიხედვით, რასაც თავაზობთ, როგორ კორექტირდება? ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის დასაწყისიდანვე, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ფასი და მიუხედავად განვითარებისა ფასი შეგვენარჩუნებინა, რამდენადაც შესაძლებელი იქნება. ფასები იწყება 200 ლარიდან, რაც ფიქრობ, რომ ჩვენი სივრცისთვის საკმაოდ კარგი და ხელმისაწვდომი ფასი. ეს ორი ადამიანის განთავსების? ორი ადამიანის განთავსების შემთხვევაში და ფასები იცვლება ნაგებობიდან, დღეების და ადამიანების რაოდენობიდან გამომდინარე. სადამდე აღწევთ? ჭერი რა არის ამ ყველაფრის? 6 ადამიანის განთავსების ღირებულება არის დაახლოებით 700 ლარი, წვეულების შემთხვევაში ფასი იცვლება ისიც ადამიანების რაოდენობიდან გამომდინარე, როგორც თქვი. მშვენიერი. და სამომავლო გეგმები, განვითარების რა სტრატეგია გაქვთ მოაზრებული? მათ შორის გავიგეთ, რომ გინდათ ვთქვათ ახალი სივრცის ათვისება, მაგრამ იგივე თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით სხვადასხვა სერვისების შეთავაზებების ნაწილში და არ მხოლოდ. რაც გაქვთ თუნდაც შორეულ გეგმებში მოაზრებული?
როგორც გითხარით, ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს, მაგრამ პირველ რიგში გვინდა, რომ გარე სივრცის სრული ათვისება მოხდეს, რაც პირველადი გეგმა არის და რისი განხორციელებაც უკვე დაწყებულია და სამუშაოების დიდი ნაწილი შესაბამისად შესრულებული. ამ გეგმების დასრულების შემდგომ უკვე აქტიურად დაიწყება მუშაობა სამომავლო გეგმებზე, იგეგმება იგივე ტურები ეროვნულ ტყეპარკში, რითიც აქამდეც დაინტერესებულა ჩვენი სტუმრები, თუმცა რადგან არა გვაქვს ეს სერვისი, ვერ შევთავაზეთ სამწუხაროდ. ტრანსპორტირება თუნდაც და სხვადასხვა აღჭურვილობა იქნება. ეს თქვენვე უზრუნველყოფთ. უბრალოდ დამუშავების პროცესში არის ეს გეგმა და შესაბამისად მრჩევნია, რომ სრულად შევიმუშაოთ და მერე უკვე ისევ თქვენს ეთერში გავაჟღერო. ესე იგი, რატომ დაფიქრდით ამაზე? მოთხოვნა უკვე ამ მიმართულებით არის ტურისტების მხრიდან? ტურისტების მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება არის ტურისტულ ბილიკებზე ლაშქრობის მოყვარული. ძირითადად ევროპელები ალბათ. ძირითადად ევროპელები. ამ ტიპის ტურიზმით მაინც ევროპელები ინტერესდებიან. კი ბატონო, უღრმესი მადლობა თათია, ძალიან დიდი წარმატებას გისურვებთ და ყველა გეგმის დათქმულ ბადაში განხორციელებას. მადლობა თათია გაბისიანი, ვილა ვეჯინის თანადამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.